De amontajă s-a mai uitat la compania Rustavior și parul videocamere pe fin usmen de top management. Rustavior este generalul director în Nica Gvaramia pasohis cu geplubas, heli suplebas, sakis reps. Magram kitwabi amsak mis mimert, schvam mimertule bita carsebobs. Tanam șomleb mașinul bași s-a felt falo parul camere pe verag muacines. Camuit cu musa zrebatrom este s-a zuat telecompanii improvizația ihos. Olam kitwas pasohi camuzie bamunda castes. Romelicu cu etat rebulia. Nataka jaiegan ar subs temas natakismet. Naționalul მოძრაობა მომხდარზე პასუხის მგებლობას ირაკლი ღარიბაშვილს აკისრებს, რადგან 2013 წელს ღარიბაშვილი იყო სწორედ შინაგან საქმეთა ministri. Რაც შეეხება რუსთავიორის თანამშრომლებს, ჟურნალისტები და მენეჯმენტი ამბობს, რომ უნდა შეწყდეს მოსმენები თვალთვალი და ხელისუფლება უნდა უზრუნველყოს, რომ უკანონოდ მოპოვებული ჩანაწერები არ გავრცელდეს სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებში. რუსთავიორის თანამშრომლების ამ მოსაზრებას ეთანხმებიან ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებმაც ქვეყანაში დაიწყეს კამპანია ეს შენგეხება და რომელიც გულისხმობს, რომ აიკრძალოს უკანონო მოსმენები. Ადგილი აქვს წამყვანი ტელეკომპანიის ტოპ მენეჯმენტის ფარულ აუდიოვიზუალურ თვალთვალს. Ჩანაწერი, რომელზეც ნიკა გვარამია საუბრობს, სავარაუდოდ 2013 წელს ივნისშია გადაღებული, მაშინ როდესაც სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ალექსანდრე კვიტაშვილი თანამდებობიდან გადადგა. ნინო შუბლაძე კურიერის წამყვანთან და პროდიუსერთან გიორგი ლაფერაშვილთან ერთად თემის შესახებ მსჯელობს. Უცნობია, როდის ჩაიწერა მეორე მასალა, სადაც ნიკა გვარამია ახალი სტუდიის დეტალებზე საუბრობს. Ეს ორი ფარული ჩანაწერი რუსთავიორის ხელმძღვანელობას შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელმა მიეწოდა. ინფორმატორის ცნობით არსებობს დაახლოებით 100 ფაილი, რომელიც ტელეკომპანიის თანამშრომლების საქმიან და პირადი ხასიათის შეხვედრებს ასახავს. Არის ორი ვიდეო ფაილი, რომელიც ასახავს ჩემი და ნინოს ერთ კონკრეტულ დღეს, ერთ საათნო შემთხვევაში, 15 წუთ ჩემს შემთხვევაში, დანარჩენზე არის პირადი ხასიათის დეტალები, ასევე საქმიანი დეტალები, რომლის გამხელისგან თავ შევიკავე. ყველას გამოჩნდა კითხვა, ვინ დგას ამ ფარული თვალთვალის და აუდიო ვიდეო მიყურადების უკან და ბუნებრივია ველით ამ კითხვაზე პასუხს და დიდი იმედი გვაქვს, რომ შესაბამისი ორგანოები დროულად დაინტერესდებიან ამ ფაქტით. ჟურნალისტები მასალის გავრცელებაზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. ისინი უკანონო მოსმენებისა და თვალთვალის შეწყვეტას მოითხოვენ. ზუსტად არ ვიცით რამდენი ხნის განმავლობაში გვისმენ, მაგრამ ფაქტია, რომ კონკრეტული უწყება ინტერესდებოდა ჩვენი საქმიანობით, ჩვენი პირადი ცხოვრებით, ეს არის აღმოშფოთებელი. პრესკონფერენციამდე რუსთავიორის ხელმძღვანელობა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და მედია ექსპერტებს შეხვდა. სამოქალაქო სექტორი დანაშაულის ნიშნებზე საუბრობს და ხელისუფლებისგან დროულ რეაგირებას ელოდება. შენგეხებას უწევთ ორგანიზებას, თვეებია უკვე საუბრობთ, აუცილებელია კანონის მიღება და ამ პრაქტიკის შეცვლა. ეს არა მარტო პრაქტიკა არის პრობლემული, არამედ დავინახეთ, რომ ფაქტიურად ეს მასალები აბსოლუტურად დაუცველი არის და ნებისმიერი ჩვენგანი შეიძლება გახდეს მსგავსი უკანონო მიყურადების მსხვერპლი ან შანტაჟის მსხვერპლი, იმიტომ რომ როგორც ჩანს მასალები აბსოლუტურად უკონტროლოდ გადის შინაგან საქმეთა სამინისტროდან. Vin dar rodis de amontaje telecompanie și mosasmeni de satul tolo aparatura media experte psam kit hoaze pasuhis gatsema ucert. Zviet korice pikropsrom tu aparatura naționale bis martolo bis dros de amontaj da mașin ce anăță răbia khal heli suplebă sunt de gainet cu răbina. Faktia romasale bi aris asa huli am video golepsi aris aratina heli suple bis dros chatzerili es aris chatzerili cu mokmedi heli suple bis dros imitorom i faptobriu masala razet midi sau ბარი 2013 წელს ხდებოდა. ნაციონალური მოძრაობა პასუხისმგებლობას პირადად პრემიერ-მინისტრს აკისრებს. საქართველოში ყველა მუზარდს ერთად გაუჩნდა სურვილი დაერეკას 12-ში და შეეტყობინებინა ბომბის არსებობის თაობაზე. გამოსარკვევია, ამ დროს ხომ არ მოხდა მოსასმენი აპარატურის დამონტაჟება, მით უმეტეს რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული ინფორმაცია, რომ მარტო ტელეკომპანიებში კი არა, სწორედ ამ დროს მოსასმენი აპარატურა დამონტაჟდა პარლამენტშიც და უშუალოდ დავით უსუფაშვილის ოთახში. Მართველი პარტია არ გამორიცხავს, რომ მოსასმენი აპარატურა ტელეკომპანია რუსთავიორში სხვა დაინტერესებულ პირს დაემონტაჟებინა. იქნებ რომელიმე სხვა პირის ინტერესებში შედიოდა რაღაცა ინფორმაციის მოპოვება კერძო ტელეკომპანიიდან. განსაკუთრებული აჟიოტაჟი სამწუხაროა იმ ტელევიზიისგან, რომელიც ნამდვილად არაფერს არ ამბობდა, როდესაც ათასობით ადამიანს უსმენდა სწორედ ის შსს. თუნდაც დამთავრდეს ქვეყანაში ის პერიოდი, როდესაც უკანონო ჩანაწერები ესე
ხორციელდებოდა და შემდეგ ვრცელდებოდა. სატელევიზიო განცხადების საფუძველზე მთავარმა პროკურატურამ გამოძიება 158 მუხლით დაიწყო. საგამოძიებო ჯგუფი რუსთავი ორში რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდა. გამომძიებლები ადგილზე გაეცნენ ჩანაწერების სრულ ვერსიას. პროკურატურამ დაიწყო გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 158 მუხლით კერძო საუბრების, კერძო კომუნიკაციის საიდუმლოების დარღვევის ფაქტზე. საქართველოს მთავარ პროკურატურაში უკვე შექმნილია საგამოძიებო ჯგუფი, რომელიც ჩაატარებს ყველა საგამოძიებო მოქმედებას და ყველა ღონისძიებას, რათა საქმეზე დადგინდეს ობიექტური ჭეშმარიტება. Parulii chanatzerebi sakmit da interes deba sakhal khodam tsoli. Ombudsmeni gamodziebis mimdinareobas daakurdeba. Rustavi ors aks improvizatsiis unari da ichens initsiativas. Ase gamoekhmaura sakartvelos premier-ministri Irakle Gharibashvili parul chanatzerebs am temaze kommentari gaaketa dges justitsiis ministrma Tea Tsulukianmas. Ახალი იდეები გაქვს, იმპროვიზაციის უნარი გაქვს, ინიციატივებს იჩენთ. Ეს არის ეგონი პარული კამერები. Აუცილებელია, რომ დადგინდეს არის თუ არა სიმართლე, რასაც ბატონი კვარამი აბრძანებს და თუ ეს სიმართლეა ავტორები ამ დანაშაულის და ისაჯონ მთელი სიმკაცრით, იმიტომ რომ ჩვენი მთავრობის მიმართულება არის ურყევი ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით და ადამიანის უფლებების ერთ-ერთი კომპონენტი გახლავთ სწორედ გამოხატვის თავისუფლება, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა. Rustavi oris khemzghvanelobis tvaltvalis faktze mtavarma prokuraturam ukve daiqo gamodzieba sagamodziebo organo daadgens vin rodis da ratom daamontazhja telekompania Rustavi orshi mosasmeni aparatura. Nata Khajaya saubrobda pirdapir eterchi, madloba Nata.